როდესაც იმედიცკი უკვე ფასიანია. მაშინ ძნელია ისაუბრო ნაგავზე, რითაც ვიხრჩობ. როდესაც ლაპარაკს არ აქვს აზრიც და მიზეზიც. ნაბიჯს კი გადადგმის უფლება. შენ კი მაინც საათობით ბოდიალობ და ესაუბრები საკუთარ თავს. როდესაც ხარ მსხვერპლი და ვერ აცნობიერებ. რადგან გიფუთავენ ამას ლამაზად. და ვერ ხვდები, რომ ესაა ცხოვრება. როდესაც შეგიძლია აკეთო არაფერი. მაგრამ ხალხს დაარწმუნო შენი კეთების სიმართლე. როდესაც შეგიძლია იყო ფალოსი და უცებ გაღიარო. როდესაც შეგიძლია ხელი ჩაიქნიო მაშინ, როდესაც მთელი გზა გაიარე და სი ახლოს ხარ გამარჯვებასთან. როდესაც შეგიძლია იყო მომღერალი, ხმის ამოუღებლად და არაფერი განაღლებდეს. როდესაც არ შეგიძლია მართავდე საკუთარ თავს და საჯაროდ ხალხს ატყუებდე მათ წინა მძღრობაში. როდესაც შეგიძლია ისაუბრო ღმერთზე და თვითონაც არ გწამდეს ის. როდესაც სისხლის დენას შეუძლია მოგანიჭოს სიამოვნება, მაგრამ ვერ გაბედო მისი ჩაბარება 30 ლარად. როდესაც ხელახლა ცხოვრების დაწყება უფრო მარტივია, ვიდრე დაჰიპნოზირებული მასიდან გამოსვლა. როდესაც გწამს, თუ არ იქნები სხვასთან, ესე იგი სიმარტოვისგან ხარ განწირული. როდესაც ფიქრო და არიცი რაზე. როდესაც ეს ნაწერ შემიძლია დავასრულო ისე, რომ ყველა თქვენ თანგანს გულზე ჩამოუკიდო 300 ჰაერის სიმძიმე ტკივილი, მაგრამ ვასრულებ მარტივად და ბანალურად. რადგანაც მინდა იოლებ გესმოდეთ ამ ნაწერის და ჩემს. როდესაც ამ ყველაფერს გავდივარ და ვფიქრო, ხვდები, რომ შეგუების გარდა არსებობს იმედი. თუნდაც 1000-ჯერ დამჭკნარ, ან გამხმარ, ან მუდამ მებრძოლ საკუთარ მცირე ზომის ქოთანში, რომელიც შესაძლოა ფანჯრის რაფაზე, მზის სხივის მოლოდინითა და ყოველ დილას ერთი ჭიქა წყლით საზრდოობდეს.